ვისაც გაწუხებთ დაბალი ჰემოგლობინი, რკინის დეფიციტი. მაშინ ეს ვიდეო აუცილებლად ბოლომდე უნდა ნახოთ, რადგან გამოსავალი იმაზე მარტივია, ვიდრე თქვენ გგონიათ. როდესაც ჰემოგლობინია დაბალი ან რკინაა დაბალი, მხოლოდ რკინის მიღება საკმარისი არ არის. ამ დროს ორგანიზმს სჭირდება ვიტამინი B12-სა და ფოლიუმის მჟავის მიღება, რათა ეს პროცესები ორგანიზმში სწორად დარეგულირდეს. სწორედ ამიტომ არის უნიკალური კომპანია Forever-ის B12 პლუს ფოლიუმის მჟავა, მასში ეს ორი ელემენტი იდეალური პროპორციით არის წარმოდგენილი. ისინი ერთად ორგანიზმს ეხმარებიან სისხლწარმოქმნაში, ტვინის მუშაობის გაუმჯობესებაში და ენერგიის აღდგენაში. შესაკვეთად დამიკავშირდით პირად შეტყობინებაში.